Sag ich doch, und damals hat der Arzthammer so auf die Brille, das Joker im Kram, das ist ziemlich, da. Das lebe ich ja. Ja, da komme ich auch wieder, das lebe ich auch sogar, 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 Mi ar utzerlekseps arts me vulkanis ცოლი ვარ მარტო ვულკანი როგორ კარგი ბიჭი ვულკანი კარგი ბიჭია მიყვარს ძალიან და ვულკანსაც უყვარვარ ძრო თქვა დღეს 13 წელი ერთად დავარ Кай არ ვიტყვი ხო არ ვიტყვი. როდის მიტყვია რაც შენ არ გინდა ხო? მაინც ვიტყვი. 33 წელი ერთად დავარ. ხო დაჩეკიდე და დავითვალე ფანქარი მოვიტანე და დავითვალე. 33 წელიც კი. რა დღე არ მახსოვს რა რიცხვი იყო ხარა მნიშვნელობა. რიცხვი და როგორ? ჩეულებრი ვარ. მთავარი ხო არ არის როგორ ხდება, მთავარია შენ როგორ გრძნობ თავს. და მე გრძნობდი თავს როგორც ცაში. მაშინ რატოსანს ცხოვრობდით პარიზში დედასთან და მამასთან ერთად და კონცერტზე ვიყავი თამასული აქ ერთ ცენტრში მოლენ როში და იქ ვიყო თავის მეგობართან ერთად და დავინახე და შეგვიყვარდა ერთმანეთი. Im Sachamos, da ist er aus dem mit Monmarze, da mehr da kommt. Der dann da Mama, Chema, da Punkan ist, der dann da Mama, Quirides, Binak, Monmarze. Mehr noch wie knapp im Bogreschelli, Pseudonym, ja, Punkan ist, Pseudonym, so Horka, da wird das, ja, mit Chem Quarze, Takaisch, wie die waren. Ki, Parisch, war da, war da, Gulli. ქართულ ოჯახში პარიზში ვარ დაბადებული. არა ყვაშვილი. ძაღლი ყვას, ძაღლი. აგამემნონი. ჩემი საყვარელი აგამემნონი. რაჟიშია გერმანული შეფერდია. რა გინდა ბიჭო, არც ავჩარკა რუსულად არის ცხარი. არც ცხარია ეს ქართულად. Шеферди ари ниса Нигоз германული ნიგოზია ახლა აი აქსი როგორ მეყურებ ჩვენ თვალებია გაღამებდონი თვალებია ხო აი ხა ძიძა მეყურები გაფრაზებული კარფე თამაშებოდი მეგობარ ქალთან ვიღებდი ჩემ ვიყო პულკა კლიარა და აი გამომატრია ტელევიზიის ხა ხა რატოს ამღაბა ფარა რატო რატო არ მაგათობს? არ ვიცი, მე რომ მიყვარ ძალიან, იმიტომ რომ ხალატობს ამბად. თავის ციცანაც რო უყვარ ძალიან, იმიტომ არ მაგათობს ამბად. კი, ცალკე არის, კი, მიმატოვა ადრე, ერთხელ. დიდი ხნით. მოყვები აბარასიზამ. არა ესა ამი მიმატოვა კი შეუყვარდა ხო რა ექნა ახლა შეუყვარდა ისეთი ლამაზი ქალია რომ ვის არ შეუყვარდა რა მოვიდა მეტყვა შემიყვარდა სხვა და დაიწყე ტირილი დავიტირე და მე რომ ნახე შეიძლება ისიც მსახიობია ისიც ბრიჯიტ ბარდო ფრანგი მსახიობია აქ ცხოვრობს აქ არა ახლა გადავიდა ვერსალის იქით პატარა სოფელში ცხოვრობს ქმართან ერთად მის მეგობრო ცუდ ერთად გუშინ წინ ვიყავით იქ კი ისეთი რამაზი იყო ბრიჯიტა იმ პერიოდში რომ დაინახა არ შეიძლებოდა ხა ალბათ უნდა ყოფილიყო ან რაღაცა გიზი უნდა ყოფილიყო რომ არ შეყვარებოდა მე არ ვიცოდი მაშინ არ ვყავდა ნანახი რომ ვიცოდი რომ მითხრა რომ მივდივარ რომ ბრიჯიტასთან და ახლა კადი მეთქი ვიჭერდი როგორ ტიროდი ოფ სულ ტიროდი სულ ხო და მე ჩავედი ერთხელ პორზე და ქუჩაში შევხვდი.
მორივე. Და რო დავინახები, ძიტას სუკავს გიტირილით. ისეთ რამეს იყო, რომ წენამ გადამიარა. არ მყადა ნანაყი, მაგრამ ეს რო დავინახე, ეს გაზაფხული მეთქალი. გადამიარა წენამ და უფრო მეტად ავტირდი, მიხვდი, რომ არ დაბრუნდება და ჩემთან და არც მიფიქი არ დაბრუნდება და ერთი წელი წადი იყო გასული და დამირე კაფრი, რა შენი საქმეა, ყვები, მინდა და ყვები. ვაჰ, რო წახვედი კაი იყო. ეხა დაუძახე ბრიჯიტას და ბრიჯიტას ვეთამაზებოდი ხა კაცს. და უღებდი, გამომატრია მან. ხო, ხო და მოვიდა დამირე კაბრიჯიტამ, შეხვედრა რა მინდა შენ. მე ცოტა გოს მოვედი, ხა არ ვიცი. ეხა რო არ შეცვლილიყო ყველაფერი, არც ვიცი, ახლა ცოცხალი ექნებოდი თუ არა. სიყვარული წალება იცი სიყვარულმა. და დამირე კაბრიჯიტა, დაწყებული მქონდა უკვე სამსახური, ცეკვა დავიწყე. ბავშვობაში ბალეტს სწავლობდი და მოლეროში დავიწყე ცეკვა და მიჭირდა ძალიან სულ რაღაცა წელს მწერდა მიცამინე და მე მარბატი ხომ და პატარა გოგო ვიყავი. მარბატი ხომ ეს აქვს ჩქარა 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 რომ არ შემეწუხებინი. მამა ჩემი, მამა მიცავდა ხოლმე, მაკითხა და მანქანი და მოვყაბლარ ბენინებ და სახლში. აქვე არის, აქვე ჩაირბენ ქვედა ქუჩაზე და და მირე კაბრიჯიტამ ნახვა მინდა შენიო. მე ვთხარ მოდი მეთქი და წავედით ლუქსემბურგის ბაღში და ვცხედი და მითხრა რომ მერიკო არა მერიკო სარმეთ მაშინ თქვენობით ლაპარაკობდი თქო არ ვიყავით მაშინ მეგობრები უყარხალო კანისტალიანო და დაბრუნება უნდა შენთან და იძახის რომ ვერ შეხედა თვალებში ხო და ვენდე ძალიან. და აჯა გავქავდი ეგრო მითხრა, მაგრამ ვენდე ძალიან და მეხვეწა. მეხვეწა რომ მე წამოდი ამ ლაპარაკში გადავედი შენ რომ დავლიეთ იქ კიდე რომ დავლიეთ ისა დავთვალით ისა და ამას ყველა იცნობდა. აიყო ერთი ამბავი კაცე დახტო და ნაკედი კი მეც კარგი გოგო ვიყავ და ისეთი მაგრამ არაფერი ისეთი არ მომხდა და ხო და დათანხმდი. ვერ გიბედავს რა თქმას და ეხა მეც ავდექი და მეორე დღეს გამომიარა ბრიჯიტას ერთმა მაშინ სხვა მეგობარი კაცმა და იცით შეიძლება ვისა ჟანრუი რაქვია რაგვარი იყო ჟანრუი ტრენტინიანი და მაქარით ყვანა და მივედით ეს იშდა და რო დაინა დაუვარდა ხელი და ისა ჩამჩა ხოდა მე ვთხარი ფუკარი წამოდი სახლში მეთქი თუ გინდა თქო და როგორ არ მინდა და დაიწყო ტირილი ხა ამან დაიწყო ტირილი ვთქვი კაჩეთი ხა კაჩეთი რა გატირებს ახა აჰ ასეთი ეს კულტური აზ როხრებს ხო ვუკარი ვიტორი ისია ბაჭი ესე ვიტა კული ხა გამემდე როგორ გვარა ერთმანეთს რო შეხედო დოქტები ხოდა ასე იყო და წამოვიდა სახლში, წამოვიდა ბრიჯიტაც და ჟანლუი ბრიჯიტა და მე ვულკანი და თოვლი ჩაი რაღაცა ქადა გქონდა და მეგობრით მე ჟანლუის დაშერდა ჟან მეგობრობთ მე ჟანლუისთან და მე დავდივართ ხოლმე ხა ჩავსებით მანქანაში მე ვულკანია გამემრონ და ვივდივართ ხოლმე ბრიჯიტასთან იქ ძალიან კარგი ქმარი იყო ეს კარგი ოჯახია და მოდის ხოლმე ბრიჯიტაც სუმიგებს კარჩი სუმიგებს მე მგონი რომ ატყუე ვულკან რაგონი არ ხა ასეთი შეიძლება რომ სუმიგებს ბრიჯიტა ატყუე მგონია ის კი ხო გახსოვს ალენდელონთან კარტს რო ინახავს ალენდელონი ხელებში ბრიჯიტასთან ერთად როა და მე ბრიჯიტა რო ცემა მამა გიგაქტეს რაღაცა სამინა ბიჭიო ჯაჯახეციო რაღაცა რა გაატიტულა და ატო უწყარა უფა როგორ ნაცხენი იყო ბრიჯიტა დღემდე და სიტი მოა ხა აი ასე იყო ბატონო ხა და რა მოიყვა რა კიდე ასე ვარ ჩვენთვის ეს წერს ლექსებს მე მიყვარ ცეკვა
Albert, gut, Corona, bin ich am Tag, da wird und wurde ich wieder zu machen, kann das Gewitter gut zu machen, wie sie haben. Wir haben ein Pechschwarat, dann müssen wir alle sagen, Robert, du darfst leben mit dir. Schöne, Chiki, da hat jemand kommen. Ich war hier ganz sachlich. Ich hab Probleme mit mir gehabt. Bogres, Chiki, ich hab das Fugan da über da. Ich war da. Ich war hier, die Pater da sachlich. Mir so bleibe ich aus Karki. Ich hab das Tasch, ich bin in Uvlion, schön sagt mir, schön schaut ihr das kommen. Ich hab das Hanni wartig kommen. Ich hab Karki, Pater. Dalion, das ist ja mal neu, und mich so, dass ich gar nicht darmate. Ich bin bald, wo war schon zu, ja, ich bin gerade im Prinzip. Ogani, ich sag heute, ich hätte eine. Ich hatte da war eine Schiege, eine Zwalle, ich lade dich an uns nach. Nee, oh mein, Sekunde, Friedenaga. Friedke, wie macht ihr immer Schädel?
klingt alle Mund. Da ist es jetzt dann! Choroba, da zählt man Hame, Lovinci. Armee, was heute sie war, dass sie Armee was das war. Armee, was war, dass sie da war. Mary Stila. Mary Stila. Mary Stila. Mary Stila. Mary Nakashite. Mary Kalakis. Mary. Merry Christmas, Azari. Mary. Mein Schiffscher war sie doch so heilig, Mary. Das hier war noch so. Mary. Sorry, du deinst, der Galaktion so krokauch hat, kakul, wenn er so ist, die Galaktion, die Kurat, die hat er nicht gedacht, die hat er mir pekt, wenn er so ist, und ich dachte, warum schwit, jetzt mit dem Meter, wo du heilig, so heilig. Du darfst schon die Situatoria, Samia Soteria, aber es mich noch mehr, wenn wir abkommen. Ισαχάρ, ο πιτζιά, και τα βουκάνεις κούλους μου. Ισαχάρ, πιτζιά, σαν τσέτσαριά, άντα με τσέτυλεπι. Και τσέτσαριά, η σύντμα, η χαρ, η ιό. Άγχελα, κάτς, τάψι, πίτα, κυκμίνι, άρα, κάτς. Και τα βουκάν, και τα νάμτσες, ας βουκάνεις. Ω, βήγα, τσιτζιό, τέψρο, πάτσαρ. Και τα... Και τα μάτσα τους νετές, με χάτσα βινάρι νετά. Να χάτσα σαμίαν είναι όλοι σαν με χούτυρβα. Πού, μόγι, και τα ρασίτμα τέλεια. Και τα ρασίτμα, μόγι, και τα μόγι, μόγι με, μόγι, έρι καρτούλι. Σενέρι, τάκ. Σενέρι. Κύριο, κάψε τι τέτοια κάπη, τι τέτοια κάπη, μη φέρετε, τι τέτοια.